გადაეთ. ნათესავის დაბრუნება, ქვისხის შეურაცხყოფა. აბა დედამთილებთან კაიად ნაშენიები, ბორია გადაეთ, აბა. ვალუტის კურსები, ნიჩია, ბარსა რეალი ფაიზაღი ნიჩია, აბა. დედამთილთან კაიად ნაშენიები, მოდით, მოდით, მოდი, შენ მოდი, შენ კაი თვალები გაქვს, მოდი. მოდით, აბა. მოდი, რომ მოდი, შენ მოდი, მოდი, მოდი შვილო, მოდი. მოდი აქა. მოდი, მოდი, ბორია გადაეთ, აბა ნათესავის დაბრუნება, ქვისხის შეურაცხყოფა, მოდი. მოდი, კაი თვალები გაქვს. ვინ არის ზაზა, ავთო, გია, ჩამოხვედი გუშინ სოფლიდან. მოსკოვი რამდენი გაქვს? მოსკოვში ხარ ნაყოფი ოჯახი არა ვარ ნაყოფი. 100 ლარი ხელფასი გაქვს. 100 ტაფილა ყველაფერს ხედავს, 200 ლარი ხელფასი, 300. არა მაქვს 400, მანახე, ხელი დაიდე, ჩაწიე. რამდენი გაქვს ხელფასი? კაი ბიჭი ჩანხარ, თვალე ფული გაქვს, ხელფასი არა, საერთოდ არ მუშაობ კაცო. ხო და იმიტომაც არა გაქვს ხელფასი, არც 100, არც 200, არც 300, არც 400. 100 ტაფილა ყველაფერს ხედავს. აი, ყველაფერს ხედავს 100 ტაფილა. კაი თვალები გაქვს, ფული გაქვს ჯიბეში, ბევრი. ხო, მისმინე, ეს სწორად კითხაობ შენ ის. სწორად, აბა, სწორად კითხაობს, ყველაფერი სწორად, აბა. როგორ გინდა? აი, ხუთი, დიდი, ამას კურიერზე ვასწორებ მე, კურიერზე. დიდი 5 წუთი ქონდეს, აცდენა ან წინ იყოს, ან უკან 5 წუთით. თორე ეს არის ნაღდი, ნაღდი. აი, 100 ტაფილა ყველაფერს ხედავს. ვინ არის გია? ზაზა, დათო. არავინ. რამდენი გაქვს ხელფასი? ფული გინდა? არ მუშაობ საერთოდ. ვა. ხო არ მომატყუებს ეგ? არა, აბა რა, როგორ გონია ეს არის ნამდვილი. ნამდვილი ბორია, ბორია знает всё, да? და, знает, знает, იძახის. არაფერს ვისთვისაც მომიტყუები, არავინ არ მოსულა უკან. აბა, აბა, აბა ესეა. ვინ არის ავთო, გია? არავინ გია არ არის. სიცოცხლის ხაზი გაქვს, მანახე ხელი, ვინ არის ეს, რა არის? ძალიან დიდი სიცოცხლის ხაზი გაქვს, ძალიან დიდი აი აქედან. აბა. მოდის, მოდის, აი ესე, მოდის, აი ესე ჩამოდის, აი ესე და აი აქ სტროჩკაში მთავრდება. აი აქა. ხო, მაგრამ აი ეგ რო გარღვეულია? გია გაკერავს მაგას, ზაზა, დათო მოვიდა, ვინ არის ახლობელია შენ ცოლი ყავს, შვილი? არა, არა მაქვს ხელფასი, არ მუშაობ. 10 ლარი ჯიბეში გაქვს, 20 ლარი გადაიხადე, ყველაფერს გეტყვი. აი მაიცა, მაიცა, მაიცა. ნაშებში გამიმართლებს? გაგიმართლებს, 10 ლარი უნდა მომეცი. მომცე და ყველაფერს გეტყვი, 10 ლარი გაქვს ჯიბეში. მდიდარი ბიჭი ჩანხარ, თვალები, წვერი გაგიპარსია, კაია. მომეცი, მომეცი, არ უნდა ამას ბევრს, ამოიღე. ბორია გადაეთ, ბორია აჰა. აბა რა არის? აბა, აბა, ბორია, ყველაფერი არ გაგიმართლებსო ეს რა. რაშიო? არ გაგიმართლებსო, ახლა წერია. არ გაგიმართლებსო, აბა, არ გაგიმართლებსო, ხო? აბა მოდით, ნათესავის დაბრუნება. გაიცა კაცო, არ გაგიმართლებსო ეხლა, ეგ რა გამოვიდა? ფული მომეცი ჩემი. ფული როგორ უნდა მოგცე? არ გაგიმართლებს. არ გაგიმართლებსო. ხო და არ გაგიმართლებს და როგორ უნდა მოგცე ფული? რა რა. მოდი, კაი თვალები გაქვს შენ. მოდი აქ, კაი თვალები, მოდი შენ მოდი შვილო, მოდი. კაი თვალები გაქვს ძალიან, ძალიან კაი თვალები გაქვს. მოდი აქ, უი, არა, არა, შემშლია, არა გაქვს კაი თვალები. მოდი შენ. ნათესავის დაბრუნება ქვისხის შეურაცხყოფა, მოდი, მოდი აქედან ან ვიღაცა, მოდი შენ. მოდი აქა, მოდი. ე თავი დამანე მე აფერისტი ხარ რა. არა ვარ აფერისტი. გია ვინ არის? ზაზა ყავს ახლობელი, 100 ლარი ხელფასი გაქვს. მოდი, რამდენი ფული გაქვს? ეხლა მისმინე რა შენ მე. აფერისტი ხარ რა. არა ვარ აფერისტი. იმ დღეს რომ მითხრაი რომ ყველაფერი კარგად იქნებაო, სად არის აბა? კარგად იქნება, მე ყველაფერს მართალს ვიძახი. კარგად იქნება, აბა? არ არის, როგორ იქნება ყველაფერი კარგად? არ არის კარგად. რატო ეგრე მიშაც გამოდის მაშინ იმაში რა ქვია ტელევიზორში ყოველ დღე და იძახის რომ კარგად იქნება ყველაფერი კარგათო. აფერისტია ეგეც? მერე შენ მიშა ხო არა ხარ? მიშა ხარ შენ? ალბათ. 10 ლარი გაქვს ჯიბეში. გაქვს, კაი თვალები გაქვს შენ გეტყობა. სევდა გაქვს, ცოდვები კისერზე გაწევს ბევრი. ცოდვები კისერზე არა, თავი ხედავს ყველაფერს. აი, ბორია всё знает. ცოდვები გაქვს კისერზე ბევრი. დატრიალდი აბა ერთი, როგორ არა გაქვს? აჰა, არა გაქვს ცოდვები? დატრიალდი კიდე? აბა დატრიალდი, როგორ არა ცოდვები გაქვს? მოიცა, მოიცა, კაცო, თავბრუ დამეხვა, მოიცა. თავბრუ და იმიტომ რომ ცოდვები გაქვს. ცოდვები კი არა, თავბრუ მაქვს. გაიგე? და საერთოდ რას გეტყვი, იცი, რატომ ხარ მატყუარა? გუშინ რო ვიყავი. რა მითხარი თუ გახსოვს? რა გითხარი? ხვალ მოხვალ და მაგინებ და მეჩხუბებიო. გაგინებ ეხლა გეჩხუბები? ხო ხედავ ჩვეულებრივად გელაპარაკები. არაკონფლიქტური პიროვნება ვარ მე საერთოდ. ისე რომ მე რო იყოს, აი რა გაგიხედავ და მაგტავს, გაიგე ბიჭო? და მამზე ეხლა გაჩერდი არ გადამივა, გაიგე? გაიგე ბიჭო, რა ელეგანცია ბიჭო. ეხლა შენ ცოტა ნუ ბორია არ გააბრაზო. ბორია არ გადაეთ კი არა, ბორია სტრადაეთ. ბორია რო გაეთ ეხლა, დავაი ეხლა. დავაი აქედან. დავაი, მოდი, მოდი შვილო, შენ მოდი. ნათესავის დაბრუნება, აბა, ქვისხის შეურაცხყოფა. ვალუტის კურსი, მოდი, შენ მოდი, კარგი თვალები გაქვს, მოდი აქ. მოდი. კაი თვალები გაქვს, ვინ ხარ? სადაური ხარ? 10 ლარი გაქვს ჯიბეში ფულიანი ხარ. ეს რა გამატანე რა? რა გაგატანე? ვინა? რა ასტაფილა, ვინა? შენ ხარ ასტაფილაც აფერისტი და შენც აფერისტი ხარ. ბორე არ იტყუება. გევლე არ იტყუება ბორეა. წინდებს გაგატანო რომ მითხრა ჯადოსნური წინდებია ჩაიძვი და თბილად გექნება ფეხები და ამ უარყოფით აურას მოგიხსნისო. მერე? მე ჭიქა ყოფილა. ჭიქა როგორ ჩამეცვა? რას სულელობ? რა ჭიქა აფერისტი ხარ, ეგ როგორ ჩავიცვე? როგორ გეკადრება? როგორ? როგორ მეკადრება? როგორ გეკადრება? ეს როგორ უნდა დამიჭირე ესა? არ გადააგდო? აი ეს ესე არის მშვენიერი წინდა არის ესე იზავ და აი ესე ამოიცვავ. აი ესე გაიგე? აი ესე თუ არა შენ თუ გინდა ჭიქათაც გამოიყენე ეს რა გინდა? ყველაფერი ამაში. ეს აურას წმინდავს, აურას წმინდავს. რაღაცას მატყუებ, გეუბნები რაღაცას მატყუებ. არა, ეს არ გატყუებ არაფერს. 10 ლარი გაქვს ჯიბეში. აჰა, წაიღე, არ მინდა. აჰა, ეს 10 ლარი მომეცი ოღონდ, არ მინდა არაფერი. კაი თვალები გაქვს შენ იცი? რა შეგიძლია კიდე დამეხმარო რაღაც? რა გინდა? გუშინ ვეჩხუბე სახლში ქვისლს რა. ჩემ ქვისლს. ხო და ვეჩხუბე და სახლიდან გაიქცა რა. უსმენ, ხო? ქვილს იმას ვქენი მე გუშინ ვეჩხუბე. ამას მოვტევი, ამას. ხო და ისა რა ქვია, გაიქცა სახლიდან და რა ვიცი ხო ვერ დამეხმარებით. დაგეხმარები, 10 ლარი უნდა. 10 ლარი უნდა ბორეას. 10 ლარი ბორეას უნდა გაგეხმარება. გავუში ამას. აჰა, უყურე, აჰა. აჰა. გაგიბრუნდება ქვისლი. გახსნა? გახსენი. დაბრუნდება, ხო? აბა. აბა რა ქენი? მოიგე? უი. აბა. რაო? ვიყიდე იღბლიანი ბორიას, გადაეტის ბილეთი, გადავფრიკე და დამიბრუნდა ქვისლი. დიდი მადლობა ბორიას. მართალი ხარ. მართალი ხარ. მანახე ხელი, დიდი ის გელოდება შენ, სიცოცხლე გაქვს ბევრი. დიდი სიხარულები, ძალიან დიდი გახარება და ძალიან დიდი მხიარულება გელოდება. ძალიან. აი, დიდი მხიარულება გელოდება იმიტომ რომ შაბათი შოუ იწყება. მაგიტო გელოდება. უი! აბა ბორია გადაეთ ნათესავის დაბრუნება, დედამთილებთან კაი ატნაშენები, შაბათი შოუ იწყება.